მოგესალმებით ყველას მეგობრებო, ჩემო მაგრებო და ჯიგრებო. აი ჩვენი ზარაც დამგვალდა. საჭმელს ელოდება. აი, კარგი გოგო. გაყინულია, გაყინული, გაყინულია. ზარა. გაყინულია თქო. აი ესეთი. უცლუკავს. მალე ველოდებით ლეკვებს. ქშია. ცივია ჯერ, ცივი. კარგი, აჰა, მოკცი. ა? можно, можно, возьми. Цати. Цати. А если ты гокчуа? თუ იმეს დაგაინტერესებთ ლეკვები, მოგვწერეთ ინსტაგრამზე Georgian.FANG. გარგით! ა? გაახურე საქმე. ეხა გეყო. წავედით. გეყო. ზარა. სუთა მუცლის მონა, სუთა. ინა მუცლის მონა. წამო. არ დაანებებს თავს. ზარა, მოდი. მოდი. ვაიმე, ვაიმე, ვერტიკალი. ვერტიკალი. ზარა! გიყურებ, იცოდე. მე ესე იგი სმაილი შვილიშვილზია დართული. ნუ მეჩალიჩები. გეუბნები, გაყინულია მოგვიანებით. კარგით მეგობრებო. აბა დროებით.